და გეფიცებით ეს ბავშვი ადრე დაიბადება. აი მე მუცელი გამოარღვევს მალე ყველაფერს. არ ვიცი გამოჩნდება თუ არა, მაგრამ ვცდი. ბიჯო. მე როცა მინდა არ იზრება. აი წაგან ვაიმე ვაიმე ვაიმე, აქეთა მხარეს არის გადმოხრილი და აქეთა მხარეს აქვს რაღაცა ესე მოჯერილი. აი გაკვეთილზე როცა ვზივარ და გაკვეთილზე როცა ვატარებ, ეხლა მოვრჩი გაკვეთილებს. აი ესე მერტყამს. აი ესე ოფიციალურად წიხლით. თომასთან ერთად ვიჯექი და თომას ოდნავ ხელი ქონდა დადებული და იმ ხელაზე ამომარტყა, თომას შეეშინდა. ვაიმე რა არის? ხელი დამეწყო ზურგის ტკივილი. ძალიან ძალიან ძლიერი ზურგის ტკივილი დამეწყო. ზედა ნაწილი ზურგის მტკივა საკმაოდ აქტიურად, ისე რომ გამართვა და რაღაცა ფეჭებში ესე რაღაცა ვარჯიშები გააკეთე თომამ მიმასწავლა და ვცდილობ რომ გავაკეთო. თქვენ თუ წარმოგიდგენიათ რომ 3 თვე და ეს ბავშვი გამოძვრება. აა ნეკნებში და რაღაცები აქეთ მხარეს მერტყამს. აი რა ეკუთვნის ამას, ა? ხო ეკუთვნის ჩაჯუჯქნა? ი არ ვიცი, კამერაში ეს მგონია რომ არ ჩანს რაღაცა ეს რო ვაკეთებ.